გამარჯობა, თქვენ უყურებთ სტარვიზიას და უსმენთ რადიო სტარ FM-ს. ეს გადაცემა აქტუალური თემაა. მე მედია ცხოვრებაძე ვარ. ჩვენ დღევანდელი გადაცემის ფორმატში შემოგთავაზებთ ექსკლუზიურ ინტერვიუს სახელმწიფო მინისტრთან, შერიგებისა და საყოველთაო თანასწორობის საკითხებში, ბატონ პაატა ზაქარიაშვილთან. მე მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მივესალმები ჩვენს სტუმარს. გამარჯობა ბატონო პაატა. და დიდი მადლობა ჩვენ სტუდიაში სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ მოწვევითვის. Ბატონო პაატა, ამ კვირაში საქართველო აღნიშნა ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი დღესასწაული, ეს არის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. ამ დღესასწაულზე ყველა სახელმწიფო უწყება წარმოდგენილი იყო საკუთარი პავილიონებით, წარმოდგენილი იყო ალბათ თქვენი სამინისტროც და რა იყო თქვენი, ასე ვთქვათ, სავიზიტო ბარათი 26 მაისს, რა იყო თქვენი მთავარი მიღწევა, რომელთაც თქვენ წარსდგეთ? Სავიზიტო ბარათი განცხადებულიც იყო და ეწერა ბანერზე გამოკრულიყო, ჩვენი მრავალფეროვნება ჩვენი სიმდიდრეა. Ანუ ჩვენ ვინაიდან ჩემ სამინისტროს ორი მართულება აქვს, ეს არის კონფლიქტის მოგვარებაზე შერიგების საქმეა და სამოქალაქო თანასწორობის, ეს არის უკვე იმ თანასწორობა, ეთნიკური და სხვა უმცირესობის წარმომადგენლების თანასწორობა სახელმწიფოში, სწორედ მრავალფეროვნება სხვათა საქართველოს წარმოაჩენს ძალიან კაფიოდ ცალსახად, იგივე ევროპულ კონტექსში. ჩვენ ამ შემთხვევაში ვიამაყოთ ჩვენი აი ამ მრავალფეროვნებით, რომ მრავალსაუკუნოვანი ისტორია გვაქვს, სადაც საქართველოს სახელმწიფოში და სახელმწიფოება საქართველოს უწესი ჰქონდა ყოველთვის, ყოველთვის ცხოვრობდნენ სხვადასხვა ეთნიკური თუ რელიგიური უმცირესობის წარმომადგენლები და ეს თანაცხოვრება უფრო იყო ჰარმონიული და უფრო იყო თანამშრომლობითი, ვიდრე პრობლემური. პრობლემებიც იყო ბუნებრივია, მაგრამ ის ფაქტი, რომ საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრობენ საუკუნეებია სხვა ეთნიკური და რელიგიური უმცირესობის წარმომადგენლები, მეტყველებს, რომ ჩვენ თანაცხოვრება უფრო გამოგდის, ვიდრე დაპირისპირება. Da, ai sora test tema rom gavagzolt, ocupantema, schoala schoadrosu, ca unul tapatim rebuli, ati cartuli, ca atavi suples, tu mi-ai zis iniat hadam rom, ictu obași, ki devceba, rva adamiani. Ramdenet, da, zuste buli, ai cipri. Da, ramușaueba, rasamușaueba, minare opsa, adamiani, bisca se tavi suple. Da, zuste buli, ai cipri, și negasa ca usarnicu, mușeu za intensiură, dar se bo cheli hazi, rom, ca მართავს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია. სამწუხაროდ გაზაფხულზე, სეზონზე არის ხოლმე რაღაც გარკვეული, როცა სასოფლო სამეურნეო რაღაც საქმიანობას ეწებიან გლეხები ადგილზე. იქ სამწუხაროდ საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები ხშირად არღვევენ ადამიანის უფლებებს და ხდება მოქალაქეების გატაცება. თავმოჩემილია გითხრათ, რომ ჩვენი მხრიდან ყველაფერი კეთდება, რათა ეს ადამიანები რაც შეიძლება სწრაფად, რო რამოდენიმე დღეში მოხდეს მათი განთავისუფლება, ასეც ხდება, რაც ადრე არ ყოფილა არასდროს. ეს რა თქმა უნდა არ არის ამაში სატრაბახო არაფერი არა, ჩვენი ამოცანა რო გატაცებები საერთოდ არ იყოს, მაგრამ თუ შევადარებთ სხვა კონფლიქტურ ზონებს მსოფლიოში, იგივე ყარაბახი რო ავიღოთ, ან ყირიმი რო ავიღოთ, ყირიმის ახალანკლებად, იქ სადაც არის კოსოვო ან კვიპროსი, ჩვენ ყველგან ნახავთ, რომ განყოფილ ხაზის გასწვრივ საერთოდ არანაირი კონტაქტები არაა. ბუნებრივია, ჩვენ გვაქვს სერიოზული წინწაწეულები ვართ კონფლიქტის მოგვარებაში, რომ ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრობს ჩვენი მოსახლეობა, რომელსაც თუმცა საქართველო მნიშვნელოვანია, ეს პლუსია განსხვავებით იგივე კოსოვოსგან, იგივე ყარაბაღისგან, იგივე კვიპროსისგან, მაგრამ ამ პლუსებს თავისი მინუსი, უკვე თავის საკუთარი მინუსები მოყვება, ის რომ ეს ადამიანები ყოველთვის დაცულები არ არიან. ეს იგულისხმება ახალგორის რაიონი, ისე გალის რაიონი, ისე განკუთხედის ყოფა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაასტურა, რომ ამ ბოლო დროს განსაკუთრებით გახშირდა ამ გატაცებების შემთხვევაში. რატომ, რა შეიძლება? გაზაფხული. თქვი, სეზონზე ამ შარშან ამ დროს ზუსტად სადგომარეობა იყო. ანუ ეს მხოლოდ სეზონის ბრალია? სეზონზე ყოველთვის ხდება დაკავებები, თვეში ერთი-ორი ადამიანი იყოს, მაგრამ გაზაფხულზე ამ გასულა რომ დაკავებარო. ამ გაზაფხულზე იქ ადამიანები დადიან სხვადასხვა ტყეში, ასე რაღაც კრეფენ რაღაც გარკვეულ მცენარეებს, ეს ყოველ წელს ასე ხდება ნამდვილად, ამ ვიცით ისტორია კონფლიქტებისა, ყველა დამიდასტურებს, რომ ჩვენ ვადარებთ კიდევა თვეების მიხედვით, მაგრამ შარშან თებერვალში, შარშან მარტში, შარშან აპრილში, მაისში რა იყო და დღეს წელს როგორ რა. თავმოჩემლე გითხრათ, რომ შარშან მაისში უფრო მეტი დაკავება იყო, ვიდრე წელს მაისში. მაგრამ ეს არავითარ იმას არ გვასწრებს, საქმეა უფლებას, რომ ჩვენ ამით დაკმაყოფილი და ჩვენ თავი ამოცანა მინიმუმზე დავიყვანოს და საერთოდ გამოვრიცხოთ დაკავებები. აი, რა მდგომარეობაში არიან, თუ ვიცით, თუ გვაქვს ინფორმაცია, ეს ადამიანები ვინც რჩებიან ჯერ კიდევ ტყვეობაში და თქვათ რამდენ ხანში შეიძლება. ვიცით ნამდვილად, როგორ წესი მათ აკავებენ და მათზე არავითარი ზემოქმედება არ ხორცელდება, არც ფიზიკური, არც ფსიქოლოგიური. Ну, მეტრაკება გუჩი რამდენ შეიძლება ადამიანი საპრობილეში იყოს შედარებით ნორმალურად, ეს პირობები დაცულია. ანუ მასზე ზემოქმედება არ ხდება, ну, თქო და საკვები არ არის იდეალური და ბუნებრივია ის დაუშვებლობა, რომ ეს უკანონთანია დაპატიმრებული, ყოველად ეს ყოველად მიუღებელია და ყოველ საკეთს და ეს ადამიანები მაქსიმუმ 2-3 დღეში იყვნენ განთავისუფლებული.
Vad nu pata. Tu când mă ministrul, să ministrul să romul să stăcui când tu anilob cei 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 Sakașuri zdros, anu agresiuli, retorica, agresiv, miugheploba, ogari contacte bis arconada, ardașve, abhazu dosul, sazogadoveptan, holod ruset zeiko, apelire baro, holod ruset sude vela parako, ruset am zargula parakeboda, da, iko suliad, mođa do bulicare. Ce, ruset, ce, angula parakeboda, ce, abhazu dosul, sarula parakeboda, iko avit holod parako, pilde bedinieri, se ceame ce mrceboda. Ce, vide ruset, verde gola parakeboda, conda piroba. Da, însăni rusebi care de tău își acumulă câte tipuri. Nu, ce arsebi te-a ceva de poziția. Rusele să cătu turte toate. Iar tia Michelov ne șine vașii gani chileba. Magam cartă mișa. Ce întul trom. Rusele te scuză. Obiți mai multe lobam. Ocupărul teritoriul abze. Chileba vergava ucmot. Magam Michelov ma ceva am sirot. Tu cei cu chileba pentru a-ți contacta bie. Apăzu dosu să zică de bătut. Nandul a des contacta bie. Așa că opru apăzu să zică de bătut. Magam să magodu. Schinvali Sergiunși. Scuvitare bie. Iar de meti mosaclioba. Să cășire bie. Tână ce să cătu dosu. Ce modian. Sam curnalot, business-istvis, sport, telic, sa pe cum gândi că nu uita, măgar da șarșa n-am dros. Atunci ai abhazetit, da, sora, dva și romoc, au dat sam curnalot, armise, ocupante, mama. Ac, spas cu informația, tu mi-a ce pură treba, ce s-a minus, gansa de bagă o catebia. Dar, da, mi-a mehevă pe roșim, tu rost cu informația modioda, mi-a gândit, mi-a gansa de bagă o catebia, mi-a rost cu informația modioda, uite, gama mulți ca informația modioda. Dar magat de vici rom, cu ce adgilubri, adgilubri, ar să bun informații, tigive, sau tot poși contacte, tigive, ojahiste, erote contacte, ce în contă informații rom, titcos, ojahiste, erobi, armisul ăsta, iar tot s-a gușa gomte, anu, zași dai rupa, bauși. Tumsa, zoget, magat de vici rom. Nu, nu, mi-a gândit, magat de rom, bauși, vidre, miroane, sa e megret, o debul, sa zvartan, m-am de ucă, bauși, da rupuli. Mi-a gândit, m-am armind, m-am obrat să-mi mitres. Ano, mi-e cal copilul, rascu na copil hartic. Și să vă amintiți, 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 să Anu, mă mag, urtet ca omul scăpa informația, și să vă amisat, mă ce mtaus armiveți upleba, vin mega mem cu nebine, ruca, argog, da. Impact rom, eso jahi, tunde suco, bauși, zalem, zimem, gumar, vașen, tunde da, upole, bauși, rom, argad, moata, resa, zgorze. Impact rom, conda, adgili. Hara, poda, magazia, sau bariro, ce se mi-ar gust, mi-ar gust, mi-ar gust, mi-ar gust, Saubari cam copchaze, poda, amas, saubari ro, armisula, am copchazam de etiversit. Tamas, adas, turebe, un jahi, se urebiți. Ramdes martle biari e naruci. Mi-a copil oare, cartcuna copil cartic. Amitom, scoas cu informație, bit, mat. Cu un sam ministru, dar tu s-a dat în membru, ceasul lui Odamad de la Parake Bodairo. Mi-a dat parake, pito. Mi-a pirat atât de la Parake Bodairo. Mă gândesc, ar nici nu sunt martali am bavia. Roza, ce e supali, geune, baragace, se stavi sau dar ar nici nu sunt romema cu pleba, dar n-am dulept la Parake Osagiarot, într-o hoșeleba, masat, isat, bagalitat, sit coze, mi-i interesat și cu sart, cu zbolul de simartle. Așa, ce e zile, am zis, da, da. Haruci, amitom. Mă arăvar, mă gândesc, tu asi pactidan, mă gândesc, e tip plusi, da, tot ce minusi, mă plusi, tu trebuie holme. Mă gândesc, tu dașinez, tu dașinez, da. Homi tu metes gamos, tu dașinez, ho? Mă gândesc, roca, mă scoda, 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 ruski, hetman, da, mă gândesc, se scoda, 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 se Iko, scuzați cu informația trialeb, ce te pănești. Roza, etmenții ar să bute informația, el sam bops. Da, magali ta da, oficialul urat, ganshad, gaketul ganshad, mi ores, me moralul rupule bara macro, romil me versia zdavegno. Eta de dat mudat cum, n-am duulat, dat cum s-aș urat, am asumat bop, ro ar să bus, scuzați cu urtul gamurt ca informație. Ar să bute, ro, samit elia, ucue, ce în asetim, zime pacti arconia. Rațo, chiar spre bășii, vart martlat, cu ala prețul a câteva, rat imistuiz, rata adgilze, ucoi cam obxazis gasului, vikir roțari, sagușa guebia, rom moctez bati gatareba. Dar rogurți esi, probleme bitu, problemut,
Catareba te bate ulup te adamianis. Uce mi-i vigă te sașineli ședeki. Mitometes mi-ar minda, o să se cudul dat gada, bașu se cudul zela parc. Mitometes, ojahis, cerebis nebartus gareșe, politicul, el perișe obținu tam, sa că tot madganat modist. Hovna, ro, israț, arșe sau masim arțeles, jobi argaucel, timitor mere, madgo, ocupantem zgone, tot ce nu vor celebra informația. Sunt ne arau celebra informația. Este schi de vârstot, schat, copsro, misiuni arianic, șișis dat, eroris cu ăștia, vera am vorbit. Gada caut, mi-a cea masria lot, ori opiti și pasă pe mine, sa mi-a dat obiectul și pasă pe mine, dau ce. E cu care pleba, rom, ola pe șaubnela, dau hatot, mi-a ce mi-a pleba. Bat nu pata, dar este dialogist tema rogavac zelot. Sakartvelos prezident va zgâga câte gând xadebarom. Colori, colgori s-a dat o săcetchi. Cartolep s-a dat abxazep șoris, cartolep s-a dat osep șoris. Suda magurdez dialogist gizit. Da gând xadebarom cartolim care colat gaxneli dem zadaris am dialogist. Tum tămaze îi coșac maud. Uar copiti reacție abxazep spxridan. Mat gând xadebarom. Vidre cartul mchare, mozule boli stereotipe, bet mșdelobs, vidre cuen arvagier, bet matamogi de bolobas, camon scholiaris dialogi. Aset pirobepsi, ramdinat, șesadzle beliari, martla, dialogi zarmo, bet ramdinat, șesadzle belia, ședege bismireba. Nu că dialogi, mi-am dinarios, mi-am tebe roșe punda, rvatas garmalobași, orta șuțels, sakașul zdros, dai hura, zalen, seriozul, cartul apazuri, orhlui, mesa mi-ar avea nesreboda, mravolțliani, proiecti. Șlianigis procesier, coșile bagagigia, tu ești complex istorie, ești matician, procesi și saheb, celeta și sam, geotru, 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 Mere, orice șuițel, gace, da, dar roata să mi-i omi. Am izbrat liari, cu atât mai magam, am nu este națiile, cu emisarul, cartul am harem, interesi, dacă arga, obhriu, contactează. Ce e cel sa va ahvat ghinit, roata să-l stauze, te vrea și copil, roșie cu drăda, e sura mu dimitri și mi-i ugzare, e bine, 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 Nu sunt gacerda is politica rațiho, da, e halgua, ca gaz gacoli, ce învăca libert, im, ahal politica s-a batut mi s-a rebicnebat. Ce n-ar gândi da mat, politica ta s-a movahuit, ce n-ar gândi da mat, a netat gaviaru temebi, da, snati, snati, se negoț, pare, romelic, Computologia, uam bravi teme, bine, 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 Practicul nu șlo barac, nu șlo barac, rogus politicii sunt națils. Mă gândesc că dacă gândesc de bebi are ierti da, sac mi are meore, ce sac mi se potrivi nu șlo bani, ce mai vede gândesc de bebi. Hșirat gândesc de bebi, hdeba politicosis, metrole bași, ragața sac etis an, gada paruistuis an, cura trebuie gada anistuis, tu gândesc de bași, sa bebi ba, sac mi da. Tavari am dus atunci unde sac mi. Sac mi are isrom, uprodo uprometi contacte bi, ak, aplaza ce psihore, bosa hluba, dar ce sa catolul stan. Ce modien, are marto sam curnul, zalem beuria. Arbe ce modien, business istu. Și dacă vă ajută Robert, mi-a actuat bravi producția, tau ma ce mi-a chitat, tot timpul 80%, abhazez teritoriul zeu, ocupit teritoriul zeu, mohodril, producții, ari sa catul de șetan, dar nu sa catul de șetan. Anu, am ce să atașez eu prin Didi Mișolova. Da, magram, vezi, homar nișas, bat napata, ima srom. Isini, kibat ono, apire, pentru că centan urtiertobas, gargoli contacte, bide rogust, cum vizalem, gargoli dat foba, urtiertobas și șeim, cineva, ragat doneze, mainz, magram, mi-a zis, homar nișas, srom, mainz, tu cat, isini, ragat gargoli nabijeps, gamen, magram, centan urtiertobas. Da, ta fotbi, am hotim și odhoj, tu ce nu vagi, arăt, madame, de blobis. Am nici nu arăt, irebe, n-am nici dat moba, se gata de blobis, am nici de blobis. Ba, ce arăt, nu arăt, irebe, nu gășini, holme, schoebis, ganshadebis, ganshadebis, spiri, ce-ți gaga, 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 Ești într-o zonă, ar vrea să arăți. Tema de aici. Atunci, ce am putut? Ar vrea să teme bi. Raz, argani hileba am tot. Aghiere, bat, coni, argani hileba, tu când spui argani hileba, te-ai tot întâlnit în ba. Nu tu amor, urtiet, gama, urtiet, schau.
Tema șoris, șigrit, uambrai, scoate mebi araris. Aris. Odi, amezi vila paragot. Amezi când vila paragot. Vila paragot, imaze, raz goertie. Da, ca să gebe magram. Pacti, pacta, trgeba. Aris, asta ganz hadeva, dar pacti. Pacti, magram. Ai tunda cigi, magali, dar ruseti romelis. Pacti, aro, maris, mhari, am complicat. Ce bătono? Am complicat, ruse sa cadu complicat. Da, da, mhari. Da, am dros, ruseti sa greu sa cuenta ministri. Europa, așa, ca tebs ganz hadeva, sunt man aricis, aravitari, ocupirebuli teritorii, bi, da, rom sa mhadra, ca să-și gaci, da, ori, ahali, sa hamci, poda, chuen, sa cartolomat, da, am telem suplimentul, unde agiarul se realoba, dar nu mai suplimentul. Rogul pasul copsa mas. Tauri, rogul pasul copsa, am ganshadebas, erti sahemțipos, ganshadebas, rogul pasul copsa, schwa mi asobi sahemțipo. America și etmușate mi-a dat lebuli, saprangeti, eurocaușiri, britaneti, germania, rogul pasul copsa, am ganshadebas, rado greșinia, erti ganshadebis, dar unde da vine hot, asobi schwa ganshadebas. Magram, ganshadebas, țarilat gilziarari, țarilat gilziarari, schwa pelagarcenia, ruse, mi s-ar ude ecos, ruse, schwa pelagarcenia, chueni, capio, schadi, politikit, schwa pelagarcenia, ganshadebis, ketebisa. Dar pentru că am scăzut bebe, gîve, martu chiar trebuie să găvle bise. I gîve, otchmuză meram dene. Anu roșeti, eta pa privat, mă uite obții nașeut cuata. Se sau ocupație zolis, când mă trebuie să scădeba. Ar marcneba, când mă trebuie, dar se poate cartulismuna, când mă trebuie, da cartulismuna găvleba. Când se poate scădeau tămâși. Arsa dar arsa. Sosa ocupație asta rom gog să dvili. Sosa ocupație asta rom gog să gog pacti. Sosa anexia asta mi-ți codi. Anu. Kibatonu. Kibatonu. Sosa scădeau biamut te nu au vreun termen. Sosa ocupație, roșa mas dacă e bule cătite teritoriu. Da, შემდეგ იკავე დანარჩენ ტერიტორიას. Ეს არ მოხდარა. Იყო ცარიელი მინდორი და არ იყო გავლებული გამყოფი ხაზი თუ არ იყო გავლებული ყოზახის მართოხლართი და ის მოვიდა და საქართველოსი არჩევნების წინ, საპრეზიდენტო არჩევნების წინ მაგალითად. საქართველოსი მაგალითად, როცა საქართველოს ხელსაწერდა ასოცირების ხელშეკრულებას ევროკავშირთან. Სწორედ იმ დროს ერთი კვირით ადრე იწყებდა მინდორში და მის ეს არის ოკუპაცია არ გოხერცულებული, რაღაც ჩვენ არ ვაღიარებთ არც ხომ არ არის ეს ხომ არ ამზადებს ნიადაგს შემდგომი ოკუპაციისთვის, ასე ვთქვათ, ანექსია. არა, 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 ოკუპაცია შედგა. Dacă așa spus canonii ocupirebul teritoriului, mi-ar mi-mi ghe, sacoșul meu, mi-ghe, canonii ocupirebul teritoriului, ce zicem? X sa sa hadab capio ceria, ro sa catul teritoriu ocupirebul este, teritoriul național, nu știu, național. Magram, ești compactia. Ah, ești compactia, ești compactia. Ucve, roca tu ai mechit hebit, gadmoțe, eu sunt mechit hebit, sai din gadmoțe, sunt din bodeși, sai din gadmoțe, ia. Anu, arar se bos, araneri, martu, hlarti, romeț rusma, aigo, da gadmoțe, ia. Iko, țarel, mindori, da am mindorși, ar ce nu lipsi, gaulo, hazi. Vigat, sam bosu, gadmoțe, iau, da. Da, ca să gebe, juridiul este vera persoană, dar tot simt vreo mică juridiul este azvari arăsat. Arăsat, tot vera persoană, tel tel tot ce nia. Tu vii ca să vedem va sama metrze. Cu asta am 30 km. Magram, anexias, anexias. Anexia, cu iaris, rat cei care e greu să nu bași. Anexia, teritoriul este chiar horcel de ba. Anexia, horcel de ba, în institutul de bizar probași. Ra institutul de bizar, imarteba, martolobiti sistema, schimbă se geoșic nebotu apazeci. Anu, roța, is absolut anadgureps, apazeci, da, sam hetoseci, E că tot de bulaga, tot de lobby, martor, sistem e bsta, titon, irgeb, tavis, tavis. E sori anexia. Anu, roca, tliana, teli, structura e bis, martor, lobby, tei, rogut, rast, mohta, sit proces, tabul anexia, mohta, hirimș. Roca, hirim, tliana, mohta, șerte, buli, mohta, ruset, da, ruset, carom de bulu, ruset, construcție, gansa, zgurau, stres, hirimș, imedinar, proces e bs. Ami martor, lobby, tei, tei, bana, bidjebi. Domaga, es hosa kithia, maga, mesara, tu, amitom, nu au urat holme temeps, martu hlarta, martu omnișnu elua, ceptu, simitom, nu șo logoraris, ședarebi, da, ce-n gava ketet, ima ta ponzero, ver sa psa hordi, odgap sa hordiam, ver ce vor nazem, ver sa kașuna, pirvel urcelica, ce ver reisila, ta vida, niseti sau mari, mokro de bebi rusetan, rom, ardei carga halki, meti soprebi de kalakebi, da, zeule, alcooloda, sa kuia, gadat glupirebi, hom, sa kuia, izulgat glupirebi, demnilebi. Chen, orice alte metode, omul va trebui să spună băștii. Arce de dacă poliara cu sau nu crede băștii, dar conia, dar da ușuit. Arce de aici paros să facă sau nu crede băștii. Dar aici paros, băgă. Chiar spune băma, da, mărtă, am mers unde a apărut răgaz răgaz, tu cât răvătră. Sota, când mai crede ce am xarisat. A nu tu cu la perich mergi iată ce ar prea cu tebi, ia. Mergi iată cu saca și mergi dozar, nicio mergi cu ea. Ce vreau de dozar, cam să hurdi azi dros. Am tot mese, este ce guac, am ambiția, ro, tava na hot, bagalta, da mi-a neps rom, ragați bica teba. Trebuie să bagalta și de carci, are problema să hurbi gada hurbisa. Toro, madlo bagmer, este problema dadga. Tu saca și mergi problema, ar se boda, ha, se ieși nu, da saca și da burnebisa. Rado să hurbi bico. Trebuie să ucă imdenă, usa copilul bebe și ocmenit. Rodamia sunt unda, dabrude, sau și sahar și magam sahar, dangreulia. Anu, schwa, camot oia bigwa, anu,
Magram, la tcunda, scoarai un epșel problema, sau dacă e problema, esari, sau politicul e problema, sau ce e o complicit smogvareba. Dea, hai, dea, ce e, dea, hai, sunt atât complicit smogvareba, sunt dacă avșire bit. Mesegi, ai am mola parake epși, cartul rusul mhareșoris, abașezi, carasinis, formaci, am dus carasinis. Abașidzi Karasinis formaci conflicti arganihileba. I ganihileba conflictis garda schosakit hebi. Da, schosakit hebi, magram. Es unde e cosa, erdgorat, se tucat gadat gmulina. Conflicti ganihileba, genevis formaci. Genevis formaci ganihileba conflicti. Da, ca se hebi, magram. Es formaci, unde e cosa, garcoulit, inapiroba, rusetan, urtiertobis, da la gebisrom, ce unde e cosa, ca se tucat urtiertobis, ahalet apze, intru ruset zgarișe, rogor mohte, bam, sakit hismogor. Ara, ruset zgarișe, ragața veri mohte, ragața mohte, bam, to, ce unde e cosa, to, irisi, gaketeba, celeba, ruset zgarișe, isunde gaketeba, to, ruset. Contactul este care e chartul, mati, meti chartul, și de chartul contextul. Chanda sa va fi arătui, este care e sport, cultura, gadat, gileba, business, umbra sa e ganat, leba, umbra sa e ganat. Maximul tu da moaher hot, abhazeci da sam potosi, schorobi, mosa clubis, maximalul e mobma sa catul si catebze. Am asa ce mi-a dat Europa sa ken. Anu, ce s-a bătut în acolo, gânscoeba, europeizirebu, perspectivul s-a catolo s-a dat, potențialul s-a cioris. Ce gauvit cu debaro, conflicte, vedreși, ordreși, ar guardeba, ai cui proces conflicte, ehla, ehla, ha, ehla, hans, la gazeti, ce țararis, cui proși, cine cui proși, anu, separatistul regiunii, pirvelat, gai marjuat, zalam, romelit, sa sunda, roșu, urtes, ce au șeu, mola pare că bați armos, bezum harestan. Ormosit el gavide, bolo sau mărbă când de bida. Ce da bol sau mă rog când debi, dar din celiga vida. Urte să vătrați și cu sau mă rog când debi. Anu, la tcma unde asta e o liararis. E să nici o să orbu celiga vida. Ce da ce e să da apazeb șoris, ce e să da osab șoris, uprometi e toba, vide berzinul să da turkeb șoris. Mi-o tamisa, este amdos cu prosirari, evruc, avșeri, ceuri, sa hamtipua. Da ormoci celia, complice ci da veba. Ce s-a pamisa, ketri unde vine bot, și cuia, Tavarie, nu dinamica, tavarie, nu ragat, nabije, idgmeba, tu aridgmeba, tu ce, hedator, nabije, idgmeba, este ghicio, mașini ori în acțiune, ori nabije, mi-o divot, ori mi-o martor, mi-o divot. Am și eu, ce am divot? Oțit, în gamulă, și pirivot, ar se vedea ce o țoare paradigma, ce o țoare mi martuleba, complex mă goare bisada. Ucă, ori în spatele și calcul și de ghebi guac. Am zis la par, bodi, vi la par, ce de ghebze rați guac. Rata, da, vina hot, perspectivă, bimaga, roța, oțit, sudi, da, na, hoag, vinde, da, magal, tad, istrom, magal, zatavart. Sudi, da, na, hoag, vinde, obrot, ce înguinde, real, ureșe de ghimit, obrot, ca să ghebie, da, ușa, celeba, istorie, istorie, zara, periera, rezertice, le orice, le natice, le magram. Adamian, bistu, schom, zalim, am tom, sa, ne, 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 sa, Mă, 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 Pirdebi tvebs, tvebi ki ara khasusobs. Tvebshi mo dabrundebi tkun apkhazebshi. Ki batono, soret amitob Saakashvilis khelisupleba tsavida Saakashvilis armis sa khalkh makhma da khalkho daget amtsani. Amtob tkun ekh amtobshi tkun mitkharit Saakashvilis fraze eti dghe da ori adami ver moitmes. Unda moitmes khoa gzara. Rover itmen da eti ori dghe adamiani. Ara Saakashvilis tsaze sargeubneb. Mi am shemtkhvashi rogorc adamiani ise laparakob. Amitoro eti da ori dghe ze laparakobdi 20 tselia chven vart. Kagat makhsos Respublikum partia motkho 18 tsels. Ce gamoqoqela chveni kontseptsia kompleks magvarebis sadas 10 tseli tsatshi iqo saubari kompleks magvarebats khalkma dagvtsinas agustoshi gamoqoqela da amato atqoba mzis agustosi ma rakvia mzim daartqao 2018 gamoqoqela da mashemde gavid 10 tselze meti anu da khalkhi shvidata anu turbe sheileba anu saqiro amito ert khezze ort khezze kevi pik jobia ipikro 10 tseli tsatze da sheileba 17 tseli tsatshi magvarovitareba mitre perspektivashi ki batono gzelvadian perspektivashi esegi dasalotis chartuloba am shemtkhovashi zalyan mishnevalia es tkuens akhsenet da ra saketebs chveni khelisuflebar rom upro gaaktivirdes am shemtkhovashi gzelvadian perspektivashi ratkoma chven unda tsavidet kapiodo tsalsakha dasalotisaka sva gamosavoli ar aris anu sakatvelo unda sheikvos demokratiuli unda iqos namduli demokratul sakhmtsipo zlieri ekonomikot gamitarebul sakhmtsipo unda iqos damokdebli
მე სასამართლო. Ანუ ისეთ რაღაცები უნდა იყოს, რაც კონფლიქტს პირდაპირ არ უკავშირდება. ირიბად უკავშირდება. აფხაზებს უნდა ნახოს საქართველოს სულ სხვა სახელმწიფოა, ვიდრე არის რუსეთი. ვიდრე მათ ამ განსხვავებას ის ვერ დავანახებთ, მათთვის ძლიერი, ძლევამოსილი, თუმცა სახიფათო რუსეთ მისაღები იქნება, ვიდრე სუსტი და უძლური სახელმწიფო არადემოკრატიული. Ჩვენი ძალა არა ტანკებშია. Rusesc moierevi tankebis raudenobit. Rusesc moierevi imit, rasmas arak. Es ari demokratia. Es aris zlieri, ghonieri, adamis uprebis dapozdebul sakhmtsipo. Aket kono tsavidet. Erti kherit, kheli amdan gaushot apazebi da meore khel sakhmtsipos da vashinebdet. Es ari chveni politika. Gzelvadian perspektivshi aigulisqveba. Is rom apkhazebs aravtari shansi arak damokvedeblobis. Ისინი ან რჩებიან რუსული გავლენების ქვეშ, ეს იქნება უკანონობად აღიარებული არ იქნება არავის მიერ, ან მათ ექნება შანსი საქართველოსთან ერთად თავისი ღირსება, თავისი ინდივიდუალურობა, თავისი იდენტობა დაცული იქნას საქართველოში თუკით იგივე იმ პროექტით, რასაც მე და ჩემი მეგობრები 23 წელს ვამბობდით ფედერაციულ მოწყობაში, სადაც აფხაზეთ ექნებოდა განსაკუთრებული სტატუსი საქართველოს შემადგენლობაში. Არის უამრავი წინადადებები, რომელსაც Europa უყურებს, მაგრამ Europa მოს ვიდა თქვენ გახდები დემოკრატიული აფხაზები თქვენსკენ არ წაბოვლენ და ნახეთ რა ხდება ხმელთაშუა ზღვაში ადამიანები იხრჩობიან იმიტომ რომ ან სიკვდილი და ან ევროპა ეს მათი ლოზუნგია და ჩვენ უნდა გავაკეთოთ ის რომ ევროპა მიუკაკუნოს აფხაზებს კარებზე და უთხრას რომ არავითარი ზღვაში ჩახტობა არ ჭირდება აგერ მოვიდა ევროპა და კეთილი ინებე და მიმართულებით იმოძრაო ხე ჩვენ კონკრეტულად რას ვაკეთებთ ესე იგი რომ ევროპა მიუკაკუნოს იმათ და უთხრას რომ ევროპა უფრო გააქტიურდეს აი ახლა რიგაში ქონდა უნიკალური სამიტი სადაც ჩვენ და აბსოლუტურად მოგვიწონეს ის პროგრესი რაც ჩვენ ქონდა პირველ ეტაპზე და ჩაგვითვალეს მეორე ეტაპი უკვე ანუ ჩვენ წლის ბოლოს უკვე გვექნება საბოლოო შეფასება თუ გინდ იგივე ვიზა ლიბერალიზაციაზე ანუ ჩვენ მართლაც აი ხა მიხოთო შქარავ ლაპარაკობ ყველაფერს ერთბაშად ვერით ხო წინადადებათ უნდა ალაგო არა შეუძლებელი ერთბაშად ყველაფერს ეკეთება საჭირო ერთი ეტაპი მეორე ეტაპი მესა და ასე შემდეგ ანუ აშკარაა რომ ჩვენ ისეთი პროგრესი გვაქვს ვერავინ ვერ ამბობს რომ პროგრესი არა გვაქვს თუმცა არის არსებობს კითხვები ამიტომ ჩვენ დაგვჭირ რაღაც 7 8 კიდე საკითხი მოსაგვარებელი მივიღებთ შემდეგ ეტაპს დარწმუნებულია ვიზა ლიბერალიზაცია კიდე მეტად გახდება საინტერესო აფხაზებისათვის რატომ იმიტომ რომ ქართულ პასპორტს მეტი ძალა მიენიჭება ქართული პასპორტი შეიძლება 90 დღე გადაადგილდება ევროპაში დარწმუნებულია არა მთელი აფხაზი საზოგადოება ან და მთელი ცხინვალის საზოგადოება არა მაგრამ მნიშვნელოვანი ნაწილი რომელიც დღეს ახლა არის ჩუმად ამ პასპორტს მიენდობა ცეჰეპატიძე რო ლაპარაკი აფხაზ საქართველოში არ ვიცი ახლა შეიძლება შემეშალო ციფრები და 6%-ზე ლაპარაკი მოსახლეობისა თითქოს მაღალია აფხაზეთ შეიძლება თითქოს 16% მარტო აფხაზეთ ტერიტორიაზე ანუ შესაძლებელია რომ ისინი ჩაერთვნენ ამაზეა შესაძლებელია ამას თავთ ამიტომ ლაპარაკობთ ამას თავაზობთ და უკვე არის ხალხი ვინც ამით დაინტერესებულია შესაძლებელია იმიტომ რომ მათ უკვე იციან უკვე აფხაზურ პოსტამ უკვე კარგად იმუშავა რომ მათ იციან რომ საქართველოში ღებულობენ ისინი არაკორუმპირებულ უფასო ხარისხიან ჯანდაცვას ამას ემატება ცეჰეპატიტის პერსპექტივები ანუ ბუნებრივია ეს ყოველი ეს ნაბიჯი რაღაც შედეგებს იძლევა აი ამ სურულზე ამ კონტაქტზე გამოდიან და ამ სურულს გამოხატავენ თქვათ ეთნიკური აფხაზებიც თუ იქ მცხოვრებელი ქართველები ეთნიკური ქართველები ორივე ცალცახოთ ვისაც ჩვენ ამ შემთხვევაში ვამბობთ ვისაც აქ დამადასტურებელი დოკუმენტური ისე ნამდვილად აფხაზეთში ცხოვრობენ ეხლა თუ მოვლენ რუსული პასპორტი ჩვენ მათ არ მევიღებთ ხო რუსული პასპორტი ჩვენ მიუღებელი და კანონულია მაგრამ თუ იგივე მას აქ ჩვენთვის მიუღებელი მაგრამ დამადასტურებელი პედო დამადასტურებელი ცნობა რომ ის არის იქ ცხოვრობს აქ აფხაზური ეგეწოდული პასპორტი ჩვენ უკვე ამ საფუძველზე უკვე მათ კურნალობთ ამიტომ ჩვენც მიშოლობა არ აქვს ვინ ეთნიკურად ვინ არის ყველა ჩვენი მოქალაქეა და საერთოდ მე კატეგორიულ წინადადებას ვარ საქართველოს მოსახლეობა დავანაწილოთ ინტერესს კი მიშოლ გამოხატავთ საქართველოს მოსახლეობა დავანაწილოთ ეთნიკური მაგრამ გასაგებია რომ ეთნიკური ქართველები გამოხატავენ ინტერესს მაგრამ აქ თავარია რომ ეთნიკურად აფხაზებმა გამოხატავენ ინტერესს ქართველებს ნამდვილად ისე ბევრი მათგანი ახლა აფხაზებმა დაადასტურეს რომ ბევრი მათგანს აქ საქართველოს მოქალაქეობა ამიტომ ეთნიკური ქართველები რომელსაც საქართველოს მოქალაქეობა აქვს ისინი საქართველოს მოქალაქეები ღებულობენ სიკეთეებს ჩვენ ლაპარაკობთ იმ ხალხზე, ვისაც არ უნდა საქართველოს მოქალაქეს აღება ამ ეტაპზე. მიუხედავად ამისა, ჩვენ მოთავაზობთ იმ სიკეთებს, რაც საქართველოში უნდა შესთავაზოს. იმ შემთხვევაში თუ აქვს შენარჩუნებული რაღაც დამადასტურებელი მოწმობა. უნდა დაგვარწმუნოს, რომ თუ შეიძლება ვიღაც კასუნდარიდან ჩამოვიდა, და ჩვენ მაგათ ხომ უნდა, ამა აბსოლუტურად ამის მექანიზმი, რათა ჩვენ დავადასტუროთ ეს ადამიანი ნამდვილად ცხოვრობს თუ არ ცხოვრობს წლების განმავლობაში აფხაზეთის ტერიტორიაზე. აი ამ კონფლიქტის მოგვარების საკითხებში, საერთოდ აი ამ პრობლემის მოგვარების საკითხებში, ესე იგი, არის ქართული მხარე არის აფხაზური მხარე, რომელიც უნდა წამოვიდეს დიალოგზე და არის რუსული მხარე. არის დასავლეთი კიდევ, რომელიც უნდა დაგვიჭიროს მხარე და დაგვეხმაროს ამ ყველაფრის დაცვაში. დაგვიჭიროს, გვიჭირს მხარს. დიახ და დაგვეხმაროს ამ ყველაფრის დაცვაში. რა წილი არის რუსეთის ამ შემთხვევაში? არა, რუსეთ უკვე კონფლიქტის მხარეა. ანუ ამდე ხანს 2008 წლამდე რუსეთი თამაშობდა ვითომ სამშვიდობო როლს
ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა ჩვენი ხელისუფლების რომ მაჩვენეს როლი ნიღაბი ჩამოხსენით თუ გაიხსენებთ ალბათ რა ტრაბახობდა წინა ხელისუფლება რომ ნიღაბი ჩამოხსნა ჯობი არ იყოს ძახს თუ გააბრაზებ ის გიკებენს და მეერე ზაგზბრალი არ იქნება ანუ შესაბამისად ჯობდა რუსეთი დაგუტოვებინა იმ ფორმატში და იმ მუნდირში სამშვიდობო რომ ძალიან უჭირდა ფორმა ვიდრე ყოფილიყო აგრესიული მაგრამ მორჩა დამთავრდა ეს ისტორია დღეს რუსეთი არის კონფლიქტის მხარეა შესაბამისად ყველა ჯობდა არ მომხდარ იყო რაც მოხდა მაგრამ ყველა Sudam, zime, შედეგებში tu sigur tu ziara la paragis. Cu așa ceva și, oh, ce le bagam o savali pe voi. Dacă am o savali, are și socul, rusete, vei care knebe și oam avali. Rusete, ce nu vă ducați la voi? Didi bodi, ce nu căști niad gilis pagana, ce le veri knebe și oam avali. Ce le veri da gide bi, magide asta sa ce mi-a la paragă pe Abhazan. Abhazi vei da gide bi, magide asta sa ce mi-a la paragă pe Shentan. Anu, rusetma, tavisi, agresiuli, tavisi ocupanti, tavisi anexiske, mimartuli, politici, zadgili da ikava, da ce e gamogul tavisi platgili, pirda pirda vela paraku, da sa vreti, da ce e apazeb za osep, da ruset, ukukue, a e uple barak, șemo vidi za dagucides. Salke, care mi su canale la paraku, schimba tono, mi rasunde ismu, tu se apazi rus, maga, ce e șoris, ukukue, rusi vei care kneba și oamavali, e sa se vidi ce sunt limitare, bam, to, rusis roli, ertiura ce mi da. Ერთი ორ ჩემცირდა და მისი ადგილი დაიკავა უკვე ევროკავშირმა. საბჭოთა რუსეთმა მოახერხა გაეყვანა თამაშიდან ევროკავშირის აქვია ეუთო და გაერო, მაგრამ სამაგოდ ევროკავშირს ვერაფერი ვერ უქნა. ევროკავშირის წევრი არ არის რუსეთი. შესაბამისად ევროკავშირი უფრო და უფრო მეტად ზრდის თავის პოტენციალს საქართველოში, როგორც მთელ საქართველოში დემოკრატიზაციის მიმართულებით და სხვადასხვა რაც ჩვენ ლაპარაკობთ იგივე რიგი სამიტი იქნება თუ ასოცირების ხელშეკრულება, პლუს ამას რა თქმა უნდა ევროპის მეტი ჩართულობა აქვია აფხაზეთში, თუ კვიპროსის პლუსი 2004 წელს კვიპროსი გახდა ევროკავშირის წევრი. 10 წელი გავიდა. 10 წელს თავზე უკვე გამოჩნდა ძალები რომელიც ზათარიან ელაპარაკონ, ანუ ჩვენ საკმარისი ლიფტი გვაქვს, ცოტა 10 წელი, რათა ჩვენმა ევროპულმა პერსპექტივებმა აფხაზეთში გააჩინოს ძალები, რომლებიც ჩათვლიან, რომ ჯობია ქართველებს ელაპარაკოთ, შეცვლილ მშვიდობიან ქართველებს ელაპარაკოთ, ვიდრე პუტინის რუსეთთან დავრჩეთ. ისე რუსეთის საკითხს რომ დაუბრუნდეთ, ესე იგი, ჩვენ გვაქვს რუსეთთან დიალოგის ფორმატი, აბაშიძე კარასინის ფორმატი და ამავე დროს კარასინი ინიშნება პუტინის სპეციალურ ჟენევა, რატო გავიწყდება ჟენევა? პირველი არის ჟენევა. კი ბატონო, გვაქვს ჟენევის ფორმატი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია უშუალოდ აი ამ კონფლიქტების საკითხების მოგვარებაში და პარალელურად გვაქვს შენ კიდევ აბაშიძე კარასინის ფორმატი, რომელიც გურისხობს მართალია ეკონომიკურ საკითხებში დიალოგს ამ ეტაპზე, მაგრამ ფაქტია, რომ კარასინი ამავე დროს პუტინმა დანიშნა თავის სპეციალურ წარმომადგენლად უფლებამოსილ პირად ცხინვალთან გაფორმებული ხელშეკრულების რატიფიკაციის საკითხში. პუტინმა კი არ დანიშნა, საკუთარ სამისო დანიშნა, საკუთარ სამისო წარმომადგენელია. რამდენად აი ესეთ პირობებში ეს რა მესიჯი არის ჩვენთვის, რა მესიჯია დასავლეთისთვის და რამდენად უჩვენებს იმას, რომ რუსეთი თუნდაც აი ვთქვათ აი ამ საკითხზე რაღაცა დიალოგისთვის მზადყოფნაში იქნება. მე მგონი რომ რა ქვია ასეთ სიმბოლოებს მე არ მიყვები ხოლმე. რა ივანო ვიღაც პეტროვი რო დაენიშნა, არა, ხო და ფაქტია, ვიღაც პეტროვი რო დაენიშნა. და რატომ არ დაენიშნა პეტროვი და მაგზე მე კარასინი დაენიშნა? ხო, იმიტომ თქვენ კითხვა დაგესვა და მე კი გითხრათ რომ ამას არ უთანამშრომლობა არა, პეტროვი იქნება თუ კარასინი იქნება, ერთი და იგივეა ჩემთვის. და რატომ სხვა არ არის? რუსეთია. ეს მე არა ვარ რუსი და მე არ მაინტერესებს, მე რუსულ მენტალიტეტში არ მიოდივარ. მე ვარ საქართველოს მთავრობა და მე საქართველოს ინტერესებზე გამომდინარე ვამბობ. ვინც არ უნდა დამინიშნოს მე რუსეთმა, მე უნდა ველაპარაკო. ამაზეა ლაპარაკი. ანუ კარასინი გავიწყდებათ კიდე სად არის? ჟენევაში კარასინია. ჟენევაში კარასინია. აბაშიძის ფორმატში კარასინია. აკაც კარასინია. სულ ყველა კარასინია ბიფოს. ჩემს კარასინი კი არა მთავარი, რუსეთია მთავარი. ხო, მაგრამ ეს ერთი ადამიანი რომ ფიგურირებს ყველა ფორმატში და ამავე დროს ეს ადამიანი არის პასუხისმგებელი პირი რომ მოხდეს რატიფიკაცია აი ამ ბიფოს. ხო, კი ბატონო. ხელშეკრულების. მე ვერ გვებულობ რისი თქმა გინდა თქვენ ამისი, ამით. ჩემთვის გეუბნებით, ამას არავითარ მნიშვნელობა არ აქვს. რუსეთი მელაპარაკება მე. ერთი იქნება თუ ასი იქნება, ერთი სახეა. რუსეთი ამ შემთხვევაში როგორც რუსეთი როგორც მხარე ამ შემთხვევაში კონფლიქტის, ანუ არ არის მზადყოფნას ნიშანსაც კი არჩენებს, რომ უნდა ჩვენთან მოლაპარაკება. რუსეთი სახელმწიფოა, რაც არ მოგწონდეს, ხო? გაეროში არის ასე შემდეგ ასე შემდეგ. რუსეთი სახელმწიფოა, ამიტომ მე არც ვაპირებ ჩავერიო რუსეთის საქმეებში, ვის დამალაპარაკებს მე. კარასინი იქნება თუ პეტროვი იქნება, აქ მას მანდატი რომ მე მელაპარაკოს, მე მას ველაპარაკი როგორც რუსეთის მიერ მინიჭებულ მანდატ მინიჭებულ ადამიანს. კარასინი უკანონოდ რა შეადის, ეს უკანონობა აბსოლუტურად ჩემს მნიშვნელობა არ აქვს. უკანონობა რუსეთმა დიდი ხანია ჩაიდინა. მან დაიპყრო საქართველოს ტერიტორიები, დაპყრობილი ტერიტორიები აღიარა დამოუკიდებლად, ეს 1000ჯერ, მილიონჯერ, მილიარდჯერ უფრო სერიოზული მოვლენა კარასინი დღეს რომელს გამზე ეჭდება. ამიტომ აი ერთ წუთზე მეც უთოთ ამ დროს უკვე ჩემთვის არის დაკარგული დრო. და
Anu am etapa zece gijerobi te-ai tăderit, tăuari formatir, ce ba zece gijenavism la parake bebida, aiș iradi contacte bir, omuzet cu un contact la parake, cu atap xazeptan, doseptan, rom. Gijerobi formatir, rusa să cătu vosu formatir. Arase vos, araneri formaluri formati, cartul abxazuri, cartul dosuri, arase vos. Esarar iradi, logotica cu nacvat gine, iradi mi conde cuotis, iradi problema aramakme. Problema este რომ უკვე ინსტიტუტები ხდებიან ერთმანეთს უკვე და განიხილავენ იმ საკითხებს რომელიც ჩააქვთ თავიანთ მთავრობებთან, ხელისუფლებებთან და იქ ამ საკითხებს უკვე განიხილავენ. Ჩვენ თავარია ვიცოდეთ ამა თუ საკითხზე რას ფიქრობს აფხაზური მხარე, მათი ცოდნენ ამა თუ საკითხზე რას ფიქრობს ქართული მხარე. Ჩვენი არც ურთიერთობები არის გულწრფელი, გულახდილი და უშუალოა. ჟენევაში მაგალითად შეხვედრები ნახევარი დღე ტარდება. Da, ეხლა აფხაზებთა შეხვედრები 4-5 დღე ტარდება, დილი და საღამომდე ერთადავარ. Anu, arasebos tema, romelis ar șeleba ganhilu, vermuasot ganhilu. Qola temis ganhilua esreba. Raga temebi amobto es ar gamovoda da gadavdot, rats gairitsheba da gaipiltreba ro ar gamodis, khorcheba ragas nashti. Ai im nashze laparakobt ukve. Kipat, no zalyan didi madloba batnoba da saintereso saobrestvis, didi madloba gadatsemashi stumrobistvis. Ve chvens maqurebel shevaxsene prom chveni dghevandeli gadatsemis stumari iqo. Sakhamtsipo ministri sherigebisa da saqoltao tanstorobis sakitkhebshi batoni paata zagareishvili, me vemshvidobebi chvens stumars da vemshvidobebi chvens maqurebels momol shekhodramde.